სწორედ იქაურ პოლიტიკურ კლასზე და არა მარტო ჟურნალისტებზე, ამიტომ თვითონ პოლიტიკოსებზე ძალიან მაგრა თქვა ვახტანგ მეგრელიშვილმა, რომელსაც ეკუთვნის ეს დღევანდელი გამოსვლა. მე ხოთ რომ ყურადღება მიაქცია დუშებ საბა ბუაძე მეეჭობა გირჩის გეგმას ვინმე სერიოზულად აღიქვამდეს ჯიმ კერის ფილმებს სიცილის გარეშე რომ ვერ შეხედავ, ასევე მათ კომენტარებს სერიოზულად ვერ აღიქვამ. საბა ბუაძე მგონია იდიოტი. ეს უნდა მეთქვა, როდისღაც უნდა მეთქვა. მოდი შეურაცხყოფის გარეშე. ბატონო ახლა. აი მოდი ერთხელ აი ამ დიდ პასუხს. არ ის. ძალიან მაგარია. ვახო კომენტარი. არა, კლიშე. შეურაცხყოფის გარეშე. ვახო კუ საღოლ, მაგრამ ნუ ამათაც გაქცეულია, მაგრამ ეს შეუთავსებელია, რასაც საბაბუაძე აკეთებს და რასაც ლელო აკეთებს საბაბუაძის ფორმით, ეს არის შეუთავსებელი ნორმალური პოლიტიკა. საბაბუაძის ფორმა. კლოუნადა ჩემს დარასოდეს აი ამ ადამიანის განცხადებებს, არასოდეს არ ქონია სერიოზული შინაარსი. და მე მზად ვარ, რომ თუ საჭიროა და თუ მე ვწდები და ეს ისე არ არის, საბასთან დავშდეს, საათობით ვისაუბრო და თუ ეს ასე არ აღმოჩნდა, ბოდიში მოვიხადო. მაგრამ გონია, რომ საბა ბუაძეობას ქართულ პოლიტიკაში უნდა დასრულდეს, ისევე როგორც თაკო ჩაპიანობა და ასე შემდეგ. ისე გნახავდით ერთად სიამბობით დებატი. ისევე როგორც რაო? თაკო ჩაპიანობა. თაკო ჩაპიანობა. ისე საბა ბუაძე არის ჩემიას, ჩემი დაკვირვებით ნიკა მაჭუტაძის კალიბრი. ნიკა ჯობია, ნიკა დაიკარგა, ნიკა ბაჭუტაძეა, ნიკა ბევრად ჯობია, ნიკა ბევრად პროგრესულია და ბევრად უფრო ესეთი. ნიკა ბაჭუტაძე შეგვიძლია რომ ვაციტიროთ და საბა ბუაძე ახლა არაფერი არ. მართლა. საბა ბუაძე აი აი სტორი ხარ. საბა ბუაძეს ერთ-ერთი მახსენდება ის ფოტო რო დაიდო პატრულს რო ყავს გაკავული, მან რა სახითაც არის. აბა აციტირე ნიკა ბაჭუტაძე. ამაში იყო დიდი რეზონი, მაგრამ აკლდა მონუმენტურო. პერფრას ვაკეთებ. მონუმენტურობა არის, თუმცა რეზონი აკლია. თუ პირიქით იყო. რეზონი არის და მონუმენტურობა აკლია. მაია სათიაზე